ჯერობით უცნობმა პირებმა რუსთავში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრ ივანე გველესიანს ცემეს. გველესიანს დაზიანება სახის არეში აქვს მიყენებული, დაშავებული მოთავსებულია კლინიკა რუსთავში. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, მერობის კანდიდატი დავით კირკიტაძე აცხადებს, რომ ეს პოლიტიკური ანგარიშ სწორება იყო. კირკიტაძის მტკიცებით, მას შემდეგ, რაც გველესიანმა, რომელიც მერიის არასაჯარო იურიდიული პირის კორპუსის თანამშრომელი იყო, უარი განაცხადა ქართული ოცნებისთვის ხმების მოგროვებაზე და სამსახური დატოვა, ქართულმა ოცნებამ დაიწყო მისი დაშინება, ცემით დასრულდა. ბრალდებებს პასუხობს ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ქალაქ რუსთავში ნინო ლაცაბიძე, აცხადებს, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის ხელწერაა და წინა საარჩევნო კამპანიაში დესტრუქციის შემოტანა სწორედ ოპოზიციური პარტიის ინტერესებში შედის. ლაცაბიძე გამორიცხავს, რომ ძალადობაში მონაწილეობა მიიღო ქართული ოცნების გუნდის წევრს. შემოსვლისას აღენიშნებოდა თვალბუდის მიდამო შეშუპება, ცხვირის შეშუპება, გამოხატული იყო პაციენტი არაადეკვატური, გამოხატული იყო თავის ძლიერი ტკივილი, გულისრევა. ჩაუტარდა შესაბამისი კლინიკური ლაბორატორიული კვლევები, აღნიშნა რენტგენოლოგიური კვლევი, ცხვირის ძვლების მოტეხილობა, ტომოგრაფიული კვლევით არის თავის ტვინის შერყევა. ამ წუთას პაციენტი წევს ჩვენს კლინიკაში. ეს ადამიანი გამოვიდა და საჯაროდ დააფიქსირა ჩვენი მხარდაჭერა. შემდეგ აიძულეს იგი, რომ დაეწერა განცხადება და წამოსულიყო სამსახურიდან, მას ემუქრებოდნენ და გუშინ ღამით პირველ საათზე მის საკუთარ სახლთან, საცხოვრებელ სახლთან, სადარბაზოში ვერაგულად დაახვედრეს სპორტული აღნაგობის ახალგაზრდა, რომელმაც ბანოს მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. ჩვენ ყველა ერთად, მათ შორის საჯარო მოხელეებმაც, ეს ძალადობა ოქტომბერში უნდა დავასრულოთ და დავიწყოთ ქვეყნის აღმშენებლობა. ჩვენ ისედაც ბევრი დრო დაგვაკარგინა ამ მავნებელმა ხელისუფლებამ ურთიერთ დაპირისპირებაში და სიძულვილის თესვაში. ძალიან სამწუხარო ფაქტია, გამოძიება დაინტერესდება და ალბათ დაინტერესდა კიდევაც, არ მაქვს ინფორმაცია და ჩვენ ინტერესიც არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად გავიგოთ, რა იყო ამ ყველაფრის მიზეზი. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას და იმას, რომ საარჩევნო კამპანიის დროს ამგვარი სამწუხარო ფაქტები, რომ ერთმანეთს უნდა მივაწეროთ, ალბათ არასწორია და ეს მათი ხელწერაა, მე მესმის მაგის იქით არიციან არაფერი, არ აქვთ გეგმა.